პროექტი კინოსკოლაში რიგით მეოთხე სეზონს სიახლეებით იწყებს. თავისუფალი გაკვეთილების პროგრამის ფარგლებში კინოჩვენებასა და დისკუსიებს სპეციალისტებთან ერთად სკოლის პედაგოგები ჩაატარებენ. პროექტი კულტურისა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით მიმდინარეობს. კინოსკოლაში ჩართულია 217 სკოლა საქართველოს ყველა რეგიონიდან, მათ შორის საოკუპაციო ხასთან მდებარე და მაღალმთიანი სოფლებიდან. ახალი ელემენტი წელს გახლავთ ეგრეთ წოდებული ღია გაკვეთილები პროგრამა, რომელსაც ახორციელებს განათლების და მეცნიერების სამინისტრო. ეს პროგრამა ღია გაკვეთილები გულისხმობს, რომ სკოლის მოსწავლეების გარდა, ვინც ასე ვთქვათ, ბენეფიციარები იყვნენ ამ პროექტის და ჩართულები იყვნენ ამ პროექტში, ამჯერად უკვე პედაგოგები სკოლის მასწავლებლები ჩაერთვებიან, სპეციალურად გადამზადდებიან და მოემზადებიან იმისათვის, რომ თვითოული ფილმი გახადონ ინსტრუმენტი მოსწავლეების კრიტიკული და ლოგიკური აზროვნების განვითარებისათვის, ემოციების განვითარებისა და მართვისათვის, დაანახონ ის პრობლემები, რომელიც წარმოჩენილია თვითოულ ფილმში და ასწავლონ მათი გადაჭრის გზა. მონაწილეობენ ასევე ფილმების გადაღებაში, ეკითხებათ ლექციები. მოკლედ, იზრდებიან პროფესიონალ მაყურებლებად და შესაძლოა მომავალში აირჩიონ წარჩეულებრივი პროფესია, ასე